14 წლის გოგონა, რომელიც ფონჭალაში საცხოვრებელი კორპუსის მე-7 სართულიდან გადმოვარდა, გარდაიცვალა. ამის შესახებ პალტრანიუს კლინიკა ნიუ ჰოსპიტალსის მარკეტინგის ხელმძღვანელმა ანი გოგიჩაძემ განუცხადა. მისი ინფორმაციით ბავშვის მდგომარეობა მძიმე იყო. შეგახსენებთ, რომ გუშინ ფონჭალაში საცხოვრებელი კორპუსის მე-7 სართულიდან 14 წლის მოზარდი გადმოვარდა. შინაგან საქმეთა სამინისტრო მომხდარზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 115 მუხლით დაიწყო, რაც თვითმკვლელობამდე მიყვანას გულისხმობს.